ყველაზე მთავარი. ანუ თქვას რობერტო მავანი. მთავარი რობერტო მავანი. შეუჩერებელი რობერტო მავანი და ერთად ნახოთ სიუჟეტი. ნახოთ. 20 20 30 ისმის? კარგია. გამარჯობა, მე ვარ რობერტო მავანი. ჩვენ იმყოფებით რობი ვილიამსის კონცერტზე. კონცერტზე რა, კონცერტ. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კულტურის სამინისტროს და ჩექინ ჯორჯიას. თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ და ასე გააგრძელეთ. არც ერთ ტელევიზია არ შეუშვათ, იმიტომ რომ არ არის საჭირო ეხა რომ ეს გაშუქდეს და ყველამ გაიგოს, რომ რობი ვილიამსია ჩამოსული და ისა რასაჭიროა წუხარების მონაწილეობა და შემიშვა დავჩექინდები და გამოვა. ხო, აქ შეგიძლია თავი შეყო თუ შეგეტევა და ესე გადაიღებ. რა რა ენა გაკ და ჩექინდიო და დავჩექინდები რა. ეთ დინამო არენა ფილინგ ფანტასტიკ ითინგ ჩებურეთ. მოკლედ არ შეგვიშვეს და ვეცდები ხა აი ამით შევხტე. აი ჭოკით უნდა გადავხტე და იქით რამე რბილები რომ დამიფინო, შეგიძლია? რბილები? რა ვიცი, ეგ პოლიციელები არიან და რბილი არის რამე. რბილი პოლიციელები არიან? არ გამაჩერო რა, გახურებული ვარ. თამაში მაქვს და წუთი-წუთზე იწყება. გულიდან გამაგდებენ ესე. არ ვიცი, აბა რა ვის უთხარი, აი მაშინ თნელი გამოახედეთ რა. რიონი მტყვარი ვარ, ისე მტყვარი რო ხარ, რა ცუდია, მთელ საქართველოს კანალიზაცია ჩადის შიგნით. რიონი მთრალი ვარ. რიონი ვალი მაქვს. გადააყენე. რამე კანონსაწინა აღდეგო ხო არა გახ? არა. ა? აი, ძიდი ესი და ხარ მეხუდი. ჩემი кай. რამე კანონსაწინა აღდეგო ხო არა გახ? არა. ჩავყაროთ, მოვწიოთ. რამე კანონსაწინა აღდეგო ხო არა გახ? წვერებით ხორმატა რა. წვერის გამო? გამატარეთ რა. შიგნით სამართალ დავრღვევა მოხდა რა. რობი ვილიამსი დაუჭრიათ გლდანელებს ტრაქში ოღონდ. რა დაო ჩემი რა. არ შეეშვა რა, არ შეეშვა მოკლედ რა. მე რამდენე გამოძახებაზე ვარ უკვე. გამატარეთ რა, რობი არის ცუდად, პერედოზი მოუვიდა. შემატარეთ რა, რობი არის ცუდად. პერედოზი მოუვიდა სასწრაფოდან. რობი ვინ არის? რობი ვილიამსი. გაუღეთ. არ შეიძლება. არა, კაცო. შეგეკანა სასწრაფოდ. არის სასწრაფოში მიდა. არ ვინ არის რობი? მოკლედ რობის კონცერტზე ვერანაირად ვერ შევაღწიეთ, მაგრამ მე მაინც წავალ რობის კონცერტზე. ალო რობი, როგორ ახარ? ძამია. რა ტრაკი, რის ტრაკი რა. სად იყო რობი ვილიამსი რობი კუხიანიძე რომ ძუძუს ბღეროდა რაღაც? არა. Tamashov, tapsir, tops, tamashov, zuzu, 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 zuzu